ჩეხებას ხო მნიშვნელოვან ამბებს ბიზნესმენი მინდია ქაშიბაძე ხელისუფლების მხრიდან ზეწოლასა და ტერორზე საუბრობს. ქაშიბაძე, რომელიც უკვე მეორე წელია უკრაინის ციხეში სასჯელს საქართველოს ხელისუფლების მოთხოვნით იხდის, იმ მაღალჩინოსანთა გვარებს ასახელებს, რომლებიც მას ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახორციელებდნენ. მიხელ მაჭავარიანი, გიად გებუაძე იგივე მასტერა და ფინანსური პოლიციის თანამშრომლები ლევან ფხალაძე და ირაკლი კირგიტაძე. მის თქმით, სწორედ ეს ადამიანები აიძულებდნენ მას ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ $650,000 გადახდას. მინდია ქაშიბაძე კომპიუტერების კომპანია Maxtop-ის მეწილეებს ხელისუფლების დაკვეთით ბიზნეს წილების წარმართვაში ზებს ბრალს. დღევანდელ პრესკონფერენციაზე ბიზნესმენის ადვოკატმა დიმიტრი გაბუნიამ განმარტა, რომ დასახელებული მაღალჩინოსნების წინააღმდეგ დღესვე საქმე პროკურატურას გადაეცემა. ბიზნესმენი მინდია ქაშიბაძე წლების წინ სასამართლომ თანხების მითვისებაში დაადანაშაულა და მასზე ძებნა გამოაცხადა. ფინანსური პოლიციის მხრიდან ამ საქმეში მონაწილეობდნენ, ეს იყო ბატონი კირკიტაძის სამართველო, მაშინ მე მგონი ირაკლი ერქვა მათ კირკიტაძეს, ეს არის დათო კირკიტაძის შიდა ქართლის, ქვემო ქართლის გუბერნატორის ძმა იყო. მისი სამართველო მონაწილეობდა, ის უშუალოდ არ თხოვდა თანხას, თხოვდა ვინმე, ლევან ფიჩხაძე, რომელიც აღარ მახსოვს რა თანამდებობაზე, მაშინ რა თანამდებობაზე მოსამუშაოდა. პირველი, რასაც ჩვენ გავაკეთებთ დღეს პრესკონფერენციის მერე, მოვითხოვ სასწრაფოდ იქნას შეწყვეტილი სისხლის სამართლებრივი დევნა ამ პირის მიმართ, მეორე, აუცილებლად იქნეს აღძრული სისხლის სამართლის საქმეები, ისევ ვიმეორებ, სისხლის სამართლის საქმე იმ მაღალი თანამდებობის პირების მიმართ, რომელსაც ბატონი მინდია თვითონ დაასახელებს და მისი პრეროგატივაა.